ხრაშუნა და გემრიელი, ქანჩები და პაფები, მეტი არაფერი მინდა, შეინახე ტაფები. ტვინი გამიხრიდა უკვე. რას აკეთებს ეს ბავშვი? რა ვიცი, დილიდან იძახის რეპერი ვარო და ჩართული აქ რაღაცა. ომარიკო, გამოდი ერთი წუთი აქეთ. აუ, რა გინდა, კიდე ტარაკანა უნდა მომაკვლევინო? ძალიან სერიოზული ლუქით ხარ წარმოდგენილი. რას დაალაიქე ვიდეო თუ გიყვარს დედა. გამოიწერე არხი თუ გიყვარს მამა. გააზიარე თუ გიყვარს ღმერთი. თუ სამივე გიყვარს, შეასრულე სამივე. რეპო მთელი დღეა. ზენატოსის ვიდეო შემხვდა და ამეკვია და გინდათ გავრეპო? არა, არ არის საჭირო. იცი სასცენო სახელი შერჩეული გაქვს რეპერის? მაგალითად, ლილ ომარ. რა ლილო მარკაცო რეპს იძახით ერთი რა. დედა ლილოში ვარ წასასვლელი დღეს, რა კაი გამახსენდა. ხო დაიტოვებ ბავშვს. უნივერსიტეტში მივდივარ, რამე ბავშვება. პრეზენტაცია მაქვს ათქულიანი. დედა ანასტასია ხო ხარ ათოსანი უნივერსიტეტში? რა ათოსანი? აუ, შემეშვით რა. დაიცა მაშინ ლიას დაურეკავ, იქნება დაიტოვოს ცოტა ხანი ბავშვი, სანამ არ ვიქნებით. დედა რა ფასები აქვს? ხო ლია? ინგა მთელი დღე რაღაცას მღერის, ეს ცოტა თავი ამტკირდა და მწამალი სად გაქვს? გოგო მანდებს სარკის კამოდში, ხო? დედა ლია ისეთი ბარხატნი ფარდები ვიყიდე, რომ რა ვიცი, რომ მოვალ გაჩვენ. ხო, კაი, კაი. უკაცრავად, ეს ჩუსტები რა ღირს? 20 ლარი ქალბატონო. აა, 20. 8 ლარად არ გამოვა? რა 8 ლარი ქალბატონო, მეცხრე დამრჩეს ე. კარგი, ერთი შენ გაყიდვა არ გინდოდეს, მე დამაბრალე ახლა რა.